სამინისტროს კატეგორიული მოთხოვნაა.
არის გამორიცხული საკითხი დადგეს შობის ტერიტორიის გაფართოებაზე. Თუ ინტენსივობით მოხდა მისი განვითარება. Არა მარტო რეკრეაციული ზონები შეიცვალოს აქ და სამშობლო ზონები დაევალოს, არამედ გაფართოვდეს და გადავიდეს სხვა ტერიტორიებზე. წავიდეს მომისტო. გააჩნია განვითარება საიცავა. ბატონო თემ, დამტკიცების ეტაპზე, პირველივე ეტაპზე, გახიბების პროცესში. Kitho eseti aris rom rato gabiuares tam bolareoba anu sarekreatsio zona 1-shi ჩვენ მესაკუთრეებს შეგვიძლია რომ მოგვემართათ თქვენთვის განცხადებით წარმოგვიდგინოთ დოკუმენტაცია და თუ ეს დოკუმენტაცია აკმაყოფილებთ და მოთხოვნებს თქვენ იყავით შემდგომში ვალდებული რომ ამეცაც შენებზომის წარმოების ნებართო ისე როგორც ითვალისწინებდა ზონა ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონის შემთხვევაში შემდგომი ზონის ცვლილების გარეშე მესაკუთრე შეუძლია ანუ გაუარეს და ეს მდგომარეობა მეტაკები თუ არ მეტაკები ანუ მაგაგებით მიმართულებით მაგას ამბობთ რა არის ის რომ საკმარის ზემეთია რეკრეაციული ზონები მაგას ამბო აქ ჩვენი გადი რაც ჩვენ მომის მანამდე არ იყო საკმარისი როე და რეკრეაციული ზონა არა შეიცვალა ნეგატივი გარემოება თუ ჩვენ რა შეიცვალა ანუ კოლექტივა მარტო იმას კი არ შეეხო რომ მომატებული იყო სამშენებლო ზონები ასევე რანჩაპტურების მოიმატა და მაგალითად ცხარას მინდორში არის მარტო ორი ზონა გათვალისწინებული არის ლანდშაფტური ან მთლიანად საკურორტო რეკრეაციული ზონა 2. აქ წერია 114 გვერდზე შენობის მაქსიმალური სიმაღლე. საკურორტო რეკრეაციული ზონა 2 18 მეტრი. რამდენად მისაღები არის რომ შოუში მაგალითად ცხარას მინდორში სადაც სრულიად გაუგებარი მიზეზით მესაკუთრეებისთვის გაუგებარი მიზეზით მოხდა ან მაღალი ინტენსივობის გავრცელება. რატომ მოხდა და 18 მეტრი არის თუ არა მისაღები რომ აშენდეს სხარას ჩვენ არ გვინდა პირიქით. აი ამ დოკუმენტს უნდა ეს დოკუმენტი იძლევა შესაძლებლობას როცა ჩვენი მოთხოვნა და ჩვენი პოზიცია არის საწინააღმდეგო პირიქით. ჩვენი ინტერესები არის რომ შოუში რაც იყო არსებული დანიშნულია მაგალითად რაც არის სანატორიუმების შენობები. ის სიმაღლე არის აბსოლუტურად მისაღები თუ ხო თუ მაღაზია მაღალი აშენდება ეგ ჩემი აზრით მაგალითად არ მოუხდება შოუს არ არის საჭირო უფრო მაღალი მშენებლობა ეს დოკუმენტი დამტკიცების შემთხვევაში პირდაპირ გამოიწვევს შოუში 18 მეტრი სიმაღლის შენობების მშენებლობას იმ მიწის ნაკვეთებზე რომელიც არის ყველაზე დიდი განსაკუთრებით ეხება ახალი სიმაღლების შემოღებას ეს არის 18 მეტრი ხო როგორც აღნიშნე 18 მეტრი ყველაზე მაღალი შენობი სად და როგორ უნდა განთავსდეს მაგალითად ეს სიმეტრიას აქვს დამუშავებული სიმეტრიას ახლა რატო შევიხეთ სიმეტრიას ჩვენ სიმეტრიის ახლა ნახეთ რა ხდება სიმეტრიას რატო დაედო სარეკრეაციო აღარ იყოს საჭირო აღარ არის დაჩაგული მაგალითად რატო იყოს საქართველოს კორექტირება შევიდა ბატონო ხო რა შეიცვალა შეიცვალა როგორც გაიზარდა ეს ესე იგი საკურორტო სამშენებლო ზონები ასევე გაიზარდა ხარჯზე გაიზარდა ბატონო ის ხარჯზე გაიზარდა რაც ეს გაიზარდა კონკრეტულ ადამიანს მიყიდეთ 2 ჰექტარი ტერიტორია რომელიც უნდა ყოფილიყო პირველ ვარიანტში ნაწილობრივ საკურორტო რეკრეაცია ნაწილობრივ ლანდშაფტური რეკრეაცია და იგივე 18 ჰექტარი ზონა დაადეთ 2 ჰექტარი 2 ჰექტარზე რომ 18 ჰექტარი შეიძლება შოვის და ეს ხო ეს ხო გაჟა ბაკურია ეს არა ეს მაშინ დაგვისაბუთო ბატონო დეფიზია საკურორტო ზონა 2 უადებს ამას ამის შემთხვევაში აშენდება არა შედება ბატონო ესე თუ არა შედება იმიტომ რომ გედეგი კვალიფიკაცია არა გედეგი არა გედეგი მაშინ 18 რატომ არ შოუს არა ხო და გედეგი მაგასთან როდესაც გადაიდგა პირველი ნაბიჯები სოფელში ამოსული ადამიანები აგებულია ადგილობრივი მოსახლეობა მაცხოვრებლები ვინც იქ იყვნენ და ესწრებოდნენ რა ყველაფერს შეიყვანეს კლუბის შენობაში რამოდენიმე ადამიანი და პირდაპირ დაუწყეს ახსნა რომ რეკრეაცია გულისხმობს შოვის განვითარებას ამ ადამიანებმა გაიგეს დაახლოებით ამ შემთხვევიდან ამ ამბიდან 2 წლის მერე რომ თურმე არსებული დოკუმენტაცია იქ შემთხვევაში საერთოდ ეკრძალება ნებისმიერი მშენებლობა იქ შემთხვევაში ელემენტარული კოტეჯის ჩადგმის საშუალებაც კი არ ეძლევათ ამ დოკუმენტით და ამის საპირწონედ ხდება მიწის ნაკვეთები მასზე და განთავსებული ზონებით რომლებზეც შეიძლება აშენდეს 18 მეტრიანი 6 სართულიანი შენობები სასტუმროს ტიპის საცხოვრებელი იმის ფონზე რომ მოსახლეობას არაფერს არ აძლევთ აი გლორის მოსახლეობას რომელიც ბოლო წლებია იცლება რომელსაც რეალურად აქვს სერიოზული დემოგრაფიული პრობლემები
არანაირი რაიმე დახმარება, რაიმე მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან. Არც არავინ გრანტს არაძლევს, არც არავინ დახმარებას არაძლევს, არავინ არაძლევს საშუალებას, რომ ელემენტარულად იარსებონ განვითარდნენ და ხალხი გარბის გლორი და სასაზღვრო სოფლიდან, რომელიც არის პირველი საზღვარი ზღუდე, ჩრდილოეთი მხრიდან სახელმწიფო საზღვარი გლოლა და არა შოვი, ხო? სხვადასხვა რა. მოდის გიქვით. ბატონო, ერთი შოვი როგორც კუროტი, შოვი როგორც კუროტი, როცა აშენდა სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთზე, სახნავ სათესზე, ასევე ხდებოდა გარკვეული ადამიანების მხრიდან ამ ნაკვეთის სხვადასხვა ფუნქციის გამოყენება. ეს ადამიანი ეგრე იყო ბატონო სევაში შენ სოფელში. უკაც საერთოდ რახდებოდა. უკაც ფარავის გი ბატონეული თუ შეიძლება. ეს სოფელი გვია იმას. თუ შეიძლება დავასრულო. თუ შეიძლება დავასრულო. ანუ რეალურად ეთიკურად რაიმე თქვათ შოვის მოსახლეობა, რომელიც დაფუძნებული იყო შოუში და რაიმე გვარები არსებობდა, შეგიძლიათ ერთმანეთს ვთქვათ. მე ამას რატო ამოვთქვით? ჩემ და სამწუხარო ძალიან ხშირად ასევე საკრებულოს ვერძეს იყო ეს მომენტი დაფიქსირებული. სოფელი შოვის ხსენება იყო. რანაირი სოფელია შოვი? ხო, რანაირი სოფელია შოვი? ანუ სოფელი შოვი ესეთი რამე არასოდეს არ ყოფილა. მინდორი საკრავს ათესი გლორის მოსახლეობის სასარგებლო ტერიტორია. მაშინ როცა აშენ აგერარი უფროსი ხალხი და თავიდან მოლოდნენ, მაგას კიდე მოყვებიან დამატებით. შემოიღობა, აშენდა ტურბაზა შოვი შემოღობილ ტერიტორიაში, რომელიც ეხლანდელი წარმოდგენილი დოკუმენტაციის მხოლოდ გარკვეული ნაწილია. შემოიღება უშუალოდ კურორტი შოვის ტერიტორია, რომელიც მთელი ამ ტერიტორიის და არეალის დაახლოებით ალბათ არის 1/3 ცარა. და თქვენ ეხლა მეუბნებით, რომ მაგალითად როგორც ეს იყო მინდორი რაღაც პერიოდი შოვის აშენების შემდეგ, სხარა სადაც ეხლა ავრცელებ 18 მეტრის სიმაღლის შენობას, ეს სხარა იყო ჩვეულებრივი მინდორი, რომელთაც გლოვა სარგებლობდა, შოვი ყოფილა არასოდეს. ერთადერთი სანატორიუმი სხარა იყო სამხედრო სანატორიუმი, რომელიც დაიცვა ბოლო პერიოდში და ის იყო შემოღობილი ტერიტორია და გამოყენებული როგორც სამხედრო სანატორიუმი. დანარჩენი ეს ტერიტორია და არეალი იყო სხვა რაღაცის თქმა მინდა. ეს სხარა გლორის ტერიტორიაა თუ არა? ანუ იცით რა შესაძლოა? ეხლა თქვენ ბახელას ეკუთვნის თუ აღარ ესე თუ არა? იცით რა? მაშინ გითხარით რომ არასოდეს ზოგი კითხოს. რატო? სხარა არის თორა გლორის თუ შოვის? კურორტი არის, ხო, ბოდიში კურორტი შოვი არის, უკვე ერთი საუკუნე შემოგარ, ხო? ერთჯერ. კურორტი შოვი არის უკვე ერთი საუკუნე არის. 22 წელს და არის ონის მუნიციპალიტეტი. და არის ონის მუნიციპალიტეტი. ეგრე გლოვათ ონის მუნიციპალიტეტი. ერთი მომენტი არის, რაც უბრალოდ ან გაჩნდა ჩვენ ახლა ვინმე შეგა. ბოდიში აი ბატონი გიორგი აწევს თავის დაბოსავით, მე შოვი არის და ორს რაღაც დასეთ მუნიციპალიტეტი მე მოგეწევა და რაღაცა უშალებ. ოღონდ 18 მეტრიანებს მივიღებ სიმაღლეში შენობებს ძალიან ბევრ ნაკვეთზე, რომლებიც აი ამ დოკუმენტაციის მიხედვით ჩემი აზრი არის ესეთი, წინასწარ იყო განსაზღვრული, რომელს უნდა მორგებოდა ეს დოკუმენტი. აქ რატო ამბობ წინასწარ უნდა იყო განსაზღვრული მეთქიო? ვითომ გააავრცელეს არსებული ბოლო ცვლილებებით სხვა ტერიტორიებზეც იგივე 18 მეტრიანი ზონირება პირველ რიგში მიუღებელია, იმიტომ რომ არის ძალიან მაღალი და არის შეუსაბამო არსებულ ტერიტორიებთან. 18 მეტრი არ შეიძლება, ეგ ერთი. ამის გარდა მიწის ნაკვეთების უმრავლესობა არის 1000 კვადრატულზე ნაკლები, ანუ შეუსაბამო ნაკვეთებია და საერთოდ ვერაფერს ვერ გააკეთებ ამ ადამიანებს. ერთი წამი, ერთი წამი. თუ შეუსაბამოა და 1000 კვადრატულზე ნაკლებია, ვერც კი მოითხოვება 18 მეტრი. რა მიიღო? მე ფერ ფარეზე ვარ. მესმის, მე ყველას გასამართავ და მინდა აგიცი. 1000 კვადრატულზე 18-ან ვერ არის. აი ამ დოკუმენტაციას თუ დაამტკიცებთ, ნების ეხლა რომ შემიძლია გავაგზავნოთ საუბარი და ნებისმიერ ყოფ ადამიანს დაუმტკიცებ, რომ ამ დოკუმენტით ეს იქნება გათვალისწინებული და საკრებულოს მაგას აღარ შეეკითხებია. თუ რომელიმე დეველოპერი მოითხოვს, წარმოადგენს დოკუმენტაციას, წარმოადგენს ამ კრიტერიუმებში რო ჯდება ამის სამსახველ
საპროექტო დოკუმენტაციას. რითი რა გაქვს ბერკეტურას 18 მეტრი არის შეიძლება შეგვიძლია არ გას. აი რა წერია ბერკეტურა უარი მუშაობა. უკან ხოვერები. ხოდა აი მითხარი იყავს იყავს მითხარი მაგრამ არ გინდა დაწერება და ეს რანაირი ესე იგი თუ წარმოვიდგენ ვიცარო მითხარი თუ წარმოვიდგენს ასე ვთქვათ ეხა იცი რა უნდა იყოს კარგად აღებული ესაც ახლა 18 მეტრიან შენობაზე თუ წარმოვიდგენ სიმაღლეში გდგ-ს კვლევას ან დეტალურ კვლევას ეს იქნება მიღებული და აღიარებული რა თქმა უნდა მიიქცეს საქართველოს შემორჩენილი ალბათ ერთ-ერთი ბოლო უნიკალური კურორტია რომელიც ბედიც ახლა აქ წდება მომავალი წლების დაბადების შოვის განვითარების მეორე სიცოცხლე პირველი მოხდა 100 წლის წინ ეხლა უკვე მეორე უნდა დაიწყოს გარანტია და ზოგადად ბერკეტის ადამი რო არ მოხდეს მასიურად 18 მეტრიანი ბუსების შეიძლება საუბრო ბრაზილი ბაკურიანის ბოლო წლებში რაც მოხდა და არ უნდა მოხდეს მაგიტო ეს გასხვავება რა ბაკურიანში 18 მეტრიანი შენობები შენდება მაგალითად არის აი საცხოვრებელი ტიპის სასტუმროები წერია სერვისში ჩამონატვაში საცხოვრებელი ტიპის სასტუმრო არის ჩვეულებრივი შენობა ნაგებობა რომელსაც აქვს სადარბაზო რომელსაც აქვს რაღაც ელემენტარული საერთოდ დეტალები წესრიგებული და ბინები შეიძლება რომ დაიყოს ჩვეულებრივი რა იქნება აი ბაკურიანში როგორც აპარტამენტები დაყენებული ოფისები დეველოპერები აშენებენ 18 მეტრიან შენობებს ივიდნენ ბეტონის ჯუნგლებში. აი, სხვასაც ვიფიქრე საშუალო რასაც შეკითხე. ეგეთირამე, აქ შეფასდება ბევრი ნორმა სადგიწერია და მაგას დაასრულებს. სხვას ვიფიქრე საშუალო, ხო შეიძლება სხვასაც. ისმე. ამ დოკუმენტში არანაირად არ არის ბევრი მოსახლეობა გათვალისწინებული. და პლუს კიდე ჩემი აზრია და მე სასტიკით დავდეგი ვარ 18 მეტრიან ბეტონის შენობებში. შეიძლება რომელი რამდენიმეცა 2, 3 რაღაცა რეგულირება ქონდეს რომელიც მართ რა უჩნებელი საჭიროა. ან დაბარტი შეიძლება რაღაცა დაკეთო. ესე მასიურად რომ ყველას მის, ყველა რომ წარმოადგენს საბუთი პროექტი, ხო ყველას უნდა მის, ხო? კანონში გიწერა უნდა მის, ხო? ყველა კარგად მოგეცინებათ მიწის ნაკვეთი რომელიც მდებარეობს საავტომობილო გზასთან ახლოს ყველაზე ძვირადღირებულია. არცად არ მინახია დაბჭამტული ზონა გზის ნაპირი ნაპირზე. გააკეთებული თელს ევროპაში. მაინდამაინც ჩემს გზის ნაპირზე არცად მიწის ნაკვეთს დაერდო დაბჭამტული ზონა და მე მგონი გადავფრენ ფინალებსაც აღარ აქვს დაძომის უფლება. ისე რომ დავტოვოთ, მომისმინეთ, შენებლობის ნებართვა ხომ უნდა ხალხს, კაცო? შენ რო იდა ხო? ხო და მიიღეთ ისე როგორც სოფელს აწყო. შეიძლება და განვითარდეს სოფელები. და ათეთი გოლის ინტერესი არ აკაკალიზაციას ეგვიდეს. თუ გინდა დაიგო გეუნებით ასე. ე მაგარ სიმეტრია, ფაგრეთების გუნდი გაგვარჩევი. არის არც სიმეტრიას ვიცნობ, არც ვიღაცა და მე ვიცნობ თუ ვიცნობ და მიჯერდა ყველა თქვენთან. ჩვენ აგი კანონს დავიკითხე, საკრებულოს არ შეუძლია მანამდე რამეთ გააკეთოს ცვლილება, სანამ გეგმა არ იქნება. აქედან გამომდინარეს საკრებულოს შეუძლია ცვლილება, მაგრამ დღევანდელ დღეს გაუარესეთ რო იცაი, კიდე გავაძლოთ შეიძლება სულ გაგვივარესო. მე ამას კი უკვე გავაკეთოს ეს დოკუმენტი შეკვათ. კარგი, ხუთოციანი შეცვლება რო შესაბამისობაშია წარმოგენილი დოკუმენტი და ჩვენი დადგენილების პროექტი. სამართლებრივად გამართულია. ყველა ეტაპზე გავლილია ამ დოკუმენტ საბოლოო საგზნობამდე, რამდენ და ყველა ეტაპი გავლილია სრულყოფილად, ესეთია რა მათი. ამიტომ დამტკიცება შეგვიძლია. ეს დოკუმენტი რო გადაუგზავნოთ თქვენ, მარტო ეს გადაუგზავნოთ თუ თლიანი დოკუმენტი? ქლიანი რაც ახავდო. ქლიანი შეისწავლეთ. ქლიანი შეისწავლეთ და თქვენს რო მაგარი ბადრიჯანი მოდისო გროლაშიო? მოდისო? ბადრიჯანი. ის წერია ეს და დღიორაზეო საკალნახე კაი იქნება, ხო? სამართლებრივი. აი რა, აი რა ვის რა გადაუგზავნეს რა სამე. დადგენილები. დადგენილები. წარმოადგენა ხო დღიორა ხო გინახია? იქ საკალნახე შეიძლება გაკეთე. დღიორაზე საკალნახე შეიძლება გაკეთეს ხარ ხო? დღიორა ხო გინახია? ალახი მოდი წალი არა იყო. არ სადახლოს არა რომ იყო. ამას რო კაცი დასე, მიგო იმაზე რა სავლაპარაკოთ რომ მართალია თუ ყვილია ეს. მეორე კიდე რამე დააგვიშნო რა.
და ბადრიჯანი მოდის ოკრონაში გადასარები. მეურნეობა გავაკეთე. ყველათვის ცნობილია. საბოლოო დოკუმენტი უნდა დადგეს 10 წლის შემდეგ. რომელიც რევიზიას აღარ დაექვემდებარება, მაგრამ ამა წელიწადში ხო ეს ეტაპები ბეტონის შემოქმედება და ერთი წუთი ერთი წუთი ამა წელი ამა წელს განმავლობაში ეტაპობრივად არა ეტაპობრივად დამეჯერეთ რომ აი გახდება თქვენი ინტერესი და რაღაც აი სრულ ჰარმონიაში მოვა გამიგებ ერთ შენობას სრულ ჰარმონიაში მოვა და მივიღებ ჩამოყალიბებულ დოკუმენტს 10 წლის მერე ერთი გლოველი შეფერილია მაყოფილი ამ პროექტის იმატონო მაგასაც ერთი გლოველი შეფერილია მაყოფილი ამ პროექტის ხალხი რაღაც ამბებია ხო არ იქნება შენობა და ის ვიცით რაც არის ელემენტარული თუ 10 წლის მერე უნდა გაგვიყოლოთ და ხოლმე გაგვიყოლოთ იქნებოდა გლობალური არ ვამბობ რომ დამთავრდება ეჭვი ყوارი ლეგიტიმურია არა შენი კითხვები ლეგიტიმურია და მაგრამ ვიღაცა მე ბევრს ვეღარიშობს საფუძველია მაგრამ ის არ არის რომ წერტილი და მეც ვოვაშე რომ იმა წერტილი გასვა გარჩენ არ თხოვ წერტილი გასვა არ ჩვენი და გამიტარე განგრძობადია ამ ეტაპისთვის ჩვენ მითხრა რომ განვითარდეს კურორტი ასე თქვენ რომ წმიიღოთ ეს დოკუმენტი ვერ განვითარდება კურორტი რა ხალი არ მოდის დამსკვდარია მილები ელემენტარული ინფრასტრუქტურა არ კეთდებოდა გზა არ იყო მესტია აშენდა სხვა კურორტები აშენდა შოუში არაფერი არ კეთდებოდა საერთოდ წლების განმავლობაში ანუ ასთავაზობთ მე რომ ინვესტორები მიიყვანენ გზებს, ყველაფერს ინვესტორები. აგერ ვამბობ კიდე. 2006 წლიდან აკაზახებს ნაკეთი. 2006 წლიდან აკაზახებს ნაკეთი. კოტეჯებს ვითხოვთ ატრაქციონები რომ დაიდგას, იმის საშუალებას არ გვაძლევთ. 2006 წლიდან აკაზახებს ნაკეთი შოვი. იმას რომ ველოდოთ ჩვენ 2006 წლიდან დღემდე მომიყვანეთ ის ხალხი აკანა, დამიჩნევთ თქვენ წინ მელაბარეები რა სალაბაროს. მოდიში. მოიყვანეთ ის. ეგ ერთ თაღრითები სიმეტრიას რომ მოემართა 2015 წელს განცხადებით, სანამ ეს პროექტი დაიწყებოდა. მე საკუთრე ხო იყო ტერიტორია. სიმეტრია ყაზახი. ყაზახი. განცხადებით რომ მოემართა, შენებლობის ნებართვას არანაირს არ აქვს. რა თქმა უნდა მისია. არა, მაშინ არ არსებობდა. მაშინ დიდოდ გამოიყვანდით, როგორც ხო. მაგას გეუბნები, ანუ ადამიანს როს დომებოდა, ქონდა მიწა საკუთრებაში რამდენი წელია, ხო? იძახის რომ 50 მილიონი. 25 წელი გამიდა. ესე იგი, არაფერს არ აკეთებს ადამიანი და ითხოვს რას? ჩემ ტერიტორიას დაადეთ განაშენიანებული ზონა, ჩემს გარშემო ტერიტორიას დაადეთ აკრძალული ზონა, სადაც ვერ მოხდება განაშენიანება და ესეთ შემთხვევაში ადამიანთა კომპანია აღმოჩნდა მონოპოლიურ სიტუაციაში. ანუ მისი მიწის ნაკვეთი უკვე დაიხდება ასე რა. კონკურენტულია გარემოში, არა, უკვე კურენტოა. აი ეს დოკუმენტი აკეთებს ამას გიორგი როუს მოჭდა. ჩვენ ავარ პირველი დამცველები ჩვენი რაიონისაც. და ჩვენი სოფლისაც იყო შემთხვევები, იყო 2008-ში ხიდიც აგვიფეთკეს, მაგრამ ერთგლოვეც არ დაუტოვებია ტერიტორია და იქ ვიდექით და იქ ვიბზოდით. ჩვენი მთავარი პრინციპი არის ის, რომ მოსახლეობა დემოგრაფულად დავამაგროთ, შევქმნათ პირობები, რომ კონკურენტული არიან გარემოში იარსებონ და განვითარდებონ. ეხლა მე რასაც უყურებ, აქ გლოველების ინტერესები არ არის გათვალისწინებული და ამით ჩვენ ვერ მივიღებთ იმას, რომ განვითარდეთ. მესმის რომ კურორტი უნდა განვითარდეს, მესმის რომ სხვა მოთამაშეები აუცილებელია, მაგრამ არა ისე რომ მოსახლეობა დაიჩაგროს და გამოცალოთ კიდე მოსახლეობა და უარესობისკენ წავიდეთ. ორი პოზიცია დაფიქსირდა. პირადად ჩემს მიმართ, ამიტომ თქვი მე ესა რა, ესე იგი ერთი რომ თურმე სამთვის უნდა მე ვიყავი ძინავლები ეს კანონი მიგვეღო და ეხლა ამ ცოტას მიფიქსირებთ რომ მე ვარ თანახმა, თუნდაც იმ წითელი შტრიხებით რომ ჩემი ინიციატივით არის ეს ჩაიდო და ახლა თანახმა არც ერთზე ვარ, თანახმა და არც მეორეზე. ის წითელი შტრიხები ლურჯ იმას მწვანეშნებს სარეკრეაციო ზონას, სარეკრეაციო და ლანდშაფტურ ზონას. უბრალოდ განხილვის პროცესს თავაზობენ ახლებული ვარ. განხილვის პროცესი როდესაც შეგვიყვანა განხილვის პროცესი. აი ამაზე დოკუმენტში სამართლიანობა, დოკუმენტში შავი თეთრზე წერია სამართლიანობას განსაზღვრავს, როცა მოთამაშე და ინტერესები ყველას მხრივ დაცულია და ამასთან ერთად დაცულია კანონის ჩარჩოები და იურისტი ხარდაჩემზე უკეთ. თქვენი როგორც მესაკუთრის ინტერესები დაცულია? ამ ცოტას არის. სამართლიანობა არ არის, არ არის, უსამართლოა. თქვენ ხმას მიცემთ და დოკუმენტს? მე იმიტომ გითხარით რა, მე შეიძლება საერთოდ შევიკავო თავი რა, საერთოდ შევიკავო თავი, იმიტომ რომ ვარ დაინტერესებული პირი, ვარ საკმაოდ, მე არ მოწუდო. თუ არის დაინტერესებული, ვინმე ზემოქმედება მოახდინო. მე ჩემს ვაფიქსირებ რომ მე არ მინდა ვინმე ზემოქმედება მოახდინო. არც პოზიტიურად და არც ნეგატიურად. რა პირდაპირ ამას.
Soperi golonis interesebi ari, saretot gmeze gadadebuli. Kidev ertkhel geumnis. Es ari serioznu. Chemo gargeba, men transkris sipas vit. Meore 18 metri ari shows, cin dakvdeba autsileba. Devjer ikneba salapara. Chemo gargeba, men transkris dats mouvida. Bakurias kventisi rats mouvida Bakurias. Rabeda i garantia, chue dasgovlis qav konde showi. Realizatsiiskan ararsi. Es dokumenti amas ari tvalis. Chem dasgov ai ari tvalis mazis. Khmaro es mizan mimartuli. Vigatsaebis gasachume. Ana es whatsapp boge patitsemo. Tvebi amda tsudi do patitsemo. Gardiakshema. Chavarto magistvis sheitsvala. Chavikhedot ra vinebi arian shiglida rato daudes vardispe. Ჩვენაკო გაგვთიეს გვერდზე და ჩვენთან არ აღარის მისაგებია ეს ანუ მე ჩემო დააფიქსირა რომ ვარდისფერი იქნება დახილვას დაქვეყნებული აპრიორი სხვა ტერიტორიები არა რატო რატო სხვა არა განსხვავება რა არის ჩვენთან სხვანაირი ნაძვნარია და სხვა სხვანაირი ნაძვნარია განსხვავება არის ერთ თემაში ეს არის არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა და დანარჩენი არის სასოფლო დანიშნულების მიწა ეს ეგარმარეობაში აღმოჩნდით და ამიტომაც ეს არის სამართლიანი და არა გიორგი ერთი წუთი მინდა გითხო რა სასოფლო მიწასა და არასასოფლო მიწას შორის ხო ხო იცი ჩემი ჩარაზმული სასოფლო მიწა რატო არასასოფლო მიწა ერთი რატო არასასოფლო წინა აღდეგი სანამ ვიყავი მწვანეგერო და ეხლა ვარდისფერი ხო კარგი წინა აღდეგი მაშინ ეხლა ესე ეხლა შის ბოდიში აქ არავინ არის არც ერთი ადამიანი ისეთი ვისაც არ უნდა კერძო ინტერესის თითეული სოფლოველი იქნება სიტყვაზე დაჯიხებელი იქნება სადავი იქნება მუნიციპალ განვითარების წინააღმდეგ წასვლა ყველას განვითარება უნდა და ეს განვითარება რომ მოდის იმიტომ გვიდა რომ ყველა იქნოს ის ყველაფერი როგორც ვაპარაკოთ რაჭა დასმილი რო არის რა ვიცი თქვენ სხვანაირი ხედვა გაქვთ მე სხვანაირი ხედვა გაქვთ რაჭაში ხალხის დაბრუნებასთან დაკავშირებით და აქედან გამომდინარე მე ჩემო მოსაზრებას ვაფიქსირებ, კენჭის ხაზე ვაყენებ, კურორტის დამტკიცების შესახებ. ვინ არის მოხერო და გავიდეს კენჭის ხაზე? მადლობა. მოწინააღმდეგე რამდენია დაითვალეთ? დაითვალე მოწინააღმდეგე და მაგის მიხედვით. მინოშენ მოწინააღმდეგე? აა შალვა. წინააღმდეგე? სხვა ვინ არის წინააღმდეგე? სხვა ვინ არის წინააღმდეგე? როგორ არის? ან 4 წინააღმდეგე. 4 25 კაციდან 4 თავი შეკავება ახდება ან წინააღმდეგი აქ საგრებულოზე გამოდის ან წინააღმდეგი უნდა იყოს ან თავიდან დასო შეკითხვა არა თავს უგებოდი არა წინააღმდეგი ვინ არის ის 5 კაცი გამოვიდეს და არის დაჩერს და ვინ არის წინააღმდეგი აწიოს ხელს და დაიბარეს ხო 5 კაცი არის ხუთი კაცია წინააღმდეგი 25 კაცია დამსწრე საგრებულოზე და ხუთი წინააღმდეგი გასულა და დამკვიცებულია შევის გენგე მომხრე და თავი შეიკავა არა თავი შეკავა ხდება ამ შემთხვევაში და მომხრე ხელი აწია ორ მასამა არა ორ მასა წინააღმდეგი ვინ არის ხო ამდენი ხანი ხო ვიყავით ხო აწია წინააღმდეგი მაგრამ ხელი მომხრემაც აწია უბრალოდ ტელეფონით დამოგება ანუ თავი შეკავება იქნება მომხრე არა არა აკრავა არა აკ არის
Ამეთახმა და ვიცდახე, ამეთახმა ეგ დამეთახმა. ეგენი დაგეთ ფარანები.